چه بوی کو؟ ماتالیا شنیست تو مرغ آرگویی سمار آقای داد میدم میلوتسا دوباره میسکه. میلوتسا. مرتضو خوب بذ نیهی. جام تهی. گرچه نبودی دیگه نکته. داور دست ره بوده شن سمار خاطر نتان سایه خاله. ورد تبی ورد تبی ورد. گرچه نبوده بذ نیهی من آقای باورت میس. کای بذیر ولی. کارگر. هیچو گیوتا. Eko გილოცავ დაბადების დღეს ულევ სიხარულს, ბედნიერებას, სიყვარულს და ჯანმრთელობას გისურვებ, რა თქმა უნდა. Happy birthday Eko. Happy birthday Eko. Happy birthday to you. Happy birthday to you Eko. Thank you very much. Hi Eko, I just want to say happy birthday to you. С днём рождения. Спасибо. Eko, ჩემო თვალებ ციმციმა, გილოცავ დაბადების დღეს. Eko გილოცავ. Eko გილოცავ დაბადების დღეს. ბედნიერი ბედ. Ამ კომ კომ. დაუწყო. ეკატერინე, გილოცავ. ეკატერინე, გილოცავ. Eko. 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 Eko გილოცავ დაბადების დღეს და შუქებში გახარე ბუთა ბედნიერი მეყოლე. მთელი ცხოვრება განმავლობაში და კარგი ხოთო. ეკატერინე გილოცავ. Ralastais tsari da qualper saupetsos gisurob. Eko gilotsa dabadebis. Katya, happy birthday. Demis dres gisurob jamtrobas, bedniyebas, gakharebas, gamravnebas da tsis. Eko gilotsa chemo kargo dabadebis dres. გილოცავ დაბადების დღეს, ბაბუ კარგად იყავი, ჯამთანაც იყავი. 100 წელიწად იყავი, გული მოტოც. და მოსულიყავ, შევდა ტუბროც გასაკეთებლად. გასაცმელი მოსულიყავ, მე ჩიტკაზე მოშოვა ბაბუ ახარა. 40 წელიწად მოშოვა. ეკო, გილოცავ დაბადების დღეს, ჯამთელას ბედნიერებას და ყველაფერს საუკეთესოს. გისურვებ, მიყვარხარ მე შენ ძალიან ძალიან. ეკო გილოცავ დაბადების დღეს ბერლინიდან. ზუნგებუსტაგ ფირგლუკ, ზუნგებუსტაგ ფირგლუკ, ზუნგებუსტაგ ლიბე ეკო, ზუნგებუსტაგ ფირგლუკ.